მაინც კარგად მშვენივრად კითხულობ. აი მაინც ისე რომ რა ვიცი რო შეხვალ ამ გვერდი რო გავაკეთე, ერთ ცხრა კაცი დაგესხმება თავს. ენას რყვნი და ამას რატო ესე კითხულობ და ის ესე არ არის და ანუ მანდ აღარ ვიცი უკვე ენას ვსწავლობ ხალხს ვაშველებ. შენ თვითონ უნდა მიხვდე მანდ რა არის ზედმეტი ახლა მანდ ისინი ვერც დაწერენ, ვერავინ ვერ დაწერს ისე. ასე ესე იგი, აქა გვაქვს ბაბ. არის პაპა ხო? პაპა. სენ ბაბ ფხაუსტ ყაფხ შარლუნ ვალინ. ჩემი პაპა 105 წლისა მოკვდაო. მოკვდაო, ხო. ბაგ არის ბაგა არა? ბაგა, ბაგა ბაღი თუ? არა, იმას რო საქონელს რო აბამენ ბაგაზე. ბაგა, ხო. ბაგენ ლევუხ ვენდეწე ოთან. არა, მე ბაგისა ანარა ღვინო უნდა დადგესო და რა არის ეს? ა პატარა ვენახი ყოფილა. აა ბაგ ყოფილა პატარა ვენახი, ხო. ეგ უკვე აი ბაგა, მაგას მე არ იცი, ხო. ბაგენ ლევუხ ვენდეწ ოთან. ლევუხ ვენდეწ ოთან. ბაგ ეტყობა ძალიან პატარა იყო. აა ცოტა ღვინო გამომავალ, ხო. იმიტომ რომ რა ლუხ ვენდეწერ ოთა. რა ღვინო უნდა დადგესო. დადგესო. ბადაგი, ბადაგ, ბადაგი, ბადაგ მაწრინ დაჩვი, დაჩვ, თუ დაჩუი. მაწრინ დაჩვი? დაჩუი ჩამლინ მალარდა. აა ბადაგა ტკბილი. რომ არისო ტკბილი დასალევიო. ხო, ტკბილი როა, იმიტოა. კაი დასალევიო. კაი დასალევიო. ბადაგდარ არის ბადაგის გაკეთება. ხო. მაგალითად ბადაგდარენ დუქ-ქეთარ ცოდეწ. დიდი ცოდნა არ უნდა. არ უნდაო, ხო? აი ამ დწ-ს ავწერ და ეს რატო წერო მე ჩხუბებიან და აი ეხა გავიგე რომ არ იკითხება. ბადერ შვილი. ხო. კაწკონ ბადერ პატარა ბალღი არა? აა ვისენ ბადერ ჩემი შვილი სენ ბადერ. სენ ბადერ, ჩემი შვილი. მერე არის ბადერ დარ, შვილის გაჩენა. ბავშვი იყო და დარ არის იყო. აქ წერია გაჩენა, შობა. აა დარ, ეგეც დარ, შობა. და ბადერხილა რაც ყოფილა ბავშვის გაჩენა. ხო, ბადერხილარა. ეგეც შეგიძლია ესეც რო თქვა. აბ ფსტუინჩონ ბადერხილენ. ხო. ესე იგი სწორად კითხულობ, ხო? აბ. აბ ფსტუინჩონ ბადერხილენ. აბოს ცოლს ბალღი გაოჩნდა. ბადრეღ ეცარ არის შვილად დაყვანა. ხო, ხო. ბადრეღ ეცრი ინც დუქეხ და. დუხდა. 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 ესე ბადრეხ ეცრი ინც დუხდა. შვილის აყვანის ის ბევრია. დღეს შემთხვევები ბევრია. აყავს შემთხვევები ბევრიაო. აა სე ვაშას კაწკონ კნათ ეცინ ბადრეღ. ჩემ ძმამ პატარა ბიჭი იყიდა შვილად. ეცინ ბადრეღ. ა ეცინ ყიდვაა და ამ შემთხვევაში ატარა, ატა. ა იყიდაო თუ აიყვანაო? ეცი. ნუ აიყვანა, აიყვანა ციდულის. ერთი სიტყვა ბევრ რამეს ნიშნავს. ეცარა, მაგალითად უნახ იცნას, ეგეც შეიძლება რომ ვიყიდეო, ეგეც ეგრე თქვა. თქვა, ეგ გაიაზრო და აყვანაც შეიძლება ყიდვაც რა, ესე იგულისხმობ. ბადერდითარ არის ა გააჩენინო არა? გააჩენინო. მაგალითად ბებრ ბადერ დითენ ფსტუინჩოქ. ხო, ბებერმა ადრე ხო იყვნენ ეს მოხოცი ქალები და აჩენინებდნენ. ბადრი დახარ ბარტყების გამოჩეკა. ჰაწკენ ბადრი. ჰეწკენ ბადრი. ა ჰეწკენ ბადრი. ჰეწკი ბადრი და ჰეწკი ბადრი და ხან ჰეწკენ ბადრი და ალბათ ესე ჩიტის შვილები არიანო. ჰენ იოფხ სტეხ სტეხო? ჰემუ. ხან იოფხ სტეხო. ეგ რა მოცადე ჰაწკი ბადრი და ხან იოფხ სტეხო. რას აი რას ელოდება? ჩიტების შვილების გამოსაჩქრად სითბოს ელიანო. სითბოს, აა. იოფხოს ხო გათბობაა ეგ სუპი რო გაათბო. იოფხ იაფხოლ აი როგორ უნდა გადათარგმნო ეგ? აბა კიდევ თქვი. ჰეცკი ბადრიდახან იოფხს ტეხო. ეგ ბადრიდახან არის შვილების დასაჩეკად. ხო, ხო. ხო, მე მივხვდი. <laughs> ჰეცკი ბადრიდახან არის ჩიტი შვილების დასაჩეკად იოფხს ტეხო სითბოს ელოდება, ხო. აი სითბო იოფხიალა იოფხო. აი ჰალი იოფხიალის ცხელდებიო თქმა არის. ჰა როგორ ჰალი იოფხი? ჰალი იოფხიალის. იოფხიალარ. იოფხიალარ. ჰეცკე ბადრი დახარ იოფხიალარ სტეხურ. ნეჰალ აი ესეც შეიძლება თქვა და ეხლა მანდ აი ეგ რო არ არის ყველაფერი რო არ იწერება შეიძლება მაგიტო აი ესე. მერცხლავი ჰალი სტეხურ ჰეცკე ბადრი დახა ჰალი იოფხიალარ სტეხურ. აჰა, ეგრეც შეიძლება, ხო? ხო, ეგრეც. გათბობას ელოდებაო. ჰალი იოფხალარ იქნება გათბობა. ხო. მერცხლავი კრამიტ კიკელ ბადრინ დახინ. მერცხალმა როგორ უნდა თქვა ეს მერცხლავივ? მერცხლა ბადრი კრამიტ კიკელ დახინ. ცი? აჰა, მერცხლავივ კრამიტ კიკელ ბადრი დახინ. დახინ. ესე იგი კრამიტის ქვეშ გამოჩეკა მერცხალმა შვილებიო. მერე ბადრე წინ არის უშვილო. უშვილო. ბადრეწოლ უშვილობა. ჰა. ბადრეწოლ მოსინდა. უშვილობა ცუდია. ხო. ბადრეწოლ მოსინდა. მებედრევ ბადევ ჭარი ლეცოდო. აქ უკვე ბადე მებადურევ მებედრევ მებედრევ მებადური შვილი ბადევ ჭარი ლეცოდო. ბადით თევზს იჭერს, ხო. იჭერსო. ბადიოღარ, აი ამაზე იყო კიდე დავა. ბადიოღარ ქსოვაა თუ დაგება მახის. აქ წერია რომ არის ბადის დაგება. ბადის დაგება იმ ჭერის დროს ალბათ იმ ეგ არის ნაგულისხმები, თევზის ჭერის დროს რომ ბადეს უგებენ და ისე იჭერენ. ბადიოღარე ხეთეშ დეწე. ხეთეშ ცოდნა უნდაო, ცოდნა უნდაო. ცოჰე ჭარი ცოლეცლა. ცოჰე თუ არა და თევზს. მარინამ დაწერა მაგალითად რომ ცოჰეკა ჭარი ცოლეცლაო. ცოჰეკა. ცოჰეკ. ცოჰეკ. ცოჰეკ ჭარი ცოლეცლა. თორე, მაგრამ ცოჰეკ არის. ნუ ეგ მაინც და მაინც არა არის ადა ამათ. ხო და კიდე ის არის რომ ყველა როგორც ლაპარაკობს ისე ცვლის ცოტ-ცოტათი ენას. რა თქმა უნდა, რა დამწერლობითი ენა არ არის. მთლად ესე ეხლა ო არ რაღაც ესე. იმიტომ რომ სალიტერატურო ენა ხო, ანუ დამწერლობა რო არა აქვს. ხო. ბადოლ ობლობა. ბადოლ. ბადოლ ხალანია. და. <laughs> ძნელიაო, ხო. ძნელიაო. ოქუს იაწინ ბადოლ თექინ. იმან მძიმე ობლობა გამოიარა, გადაიტანაო. ბადო არის ობოლი, ან ბად. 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 ბადვინდად გუდალენ. ობოლს პატრონი გამოუჩნდაო. ბადერ ბადო დისენ. შვილი ობოლი დარჩა. თუ ბადერ ბად დისენ. თუ ბადო. ბადერ ბად დისენ. ბადო ბადერ, ბადორცო, ბადერ. ბადერ ბად დისენ. ბად დისარ ობლად დარჩენა. ხო. ბადვისესო ბადვისენ კაცზე იტყვი. და ბადიისენსო ქალზე. ქალზე იტყვი. ბადდისარ საერთო ის არის რა და. მერე აქ გვაქვს ბადრეწინ ბსწვინ ჰა მუიჩო და დაკვიარა. უშვილო და კაცო. ბადრე წინ ბსტვინ მუჩ დაკვიარა. მუჩ დაკვი. ქალი ცუდ იმაზე იყო გულზე, ცუდ გუნებაზე რა. ესე იგი მუჩ დაკვიარა. ცუდ იმაზე იყო. მე მგონი აქ იმასავითაა. როგორ? ფრანგულის ლიეზონივითა გადაბმებია. ხმოვანსა და თანხმოვანს შორის დაკვიარე ერთად თითქმის. დაკვიარა. ერთად აი ცუდ ცალ-ცალკე კი არ ითქმის დაკვიარა. ერთად ითქმის, ანუ დაკვიარა. ხო. გადაბმა. ხო, გადაბმა ამან და. ხო. ანუ სიტყვები ერთმანეთს ებმება. ის თანხმოვანზე მთავრდება, ეს ხმოვანზე იწყება და ერთად იძახი. ხო. აი ეგ მაგალითად მე არ ვიცი თუ არ გავიგე. ხო, იმიტომ რომ აქ ცალ-ცალკე წერია. ცალ-ცალკეა სინამდვილეში. ხო, მაგრამ ლაპარაკში ერთად იძახით. მაგალითად,. დაკვიარა. ხო, ფსტვინ მუჩ დაკვიარა. ბადრე წინ ფსტვინ ბადრე წინ ფსტვინ მუჩ დაკვიარა. ხო. აჰა.